ჰიდროელექტროსადგურ ნესკრას მშენებლობა საერთაშორისო სტანდარტებით, ინვესტორების მიერ შეთავაზებული წინადადებების შეფასება და გარიგების ფინანსური მომზადება. ეს ის ვალდებულებებია, რომელიც დღეიდან საერთაშორისო საფინანსო კორპორაციამ აიღო. საპარტნიორო ფონდმა კორპორაციასთან ხელშეკრულება გააფორმა. ეს იქნება უმნიშვნელოვანესი ჰიდროელექტროსადგური 210 მეგავატით. ეს არის პრაქტიკულად ის პროექტი, რომელიც არ იწვევს გარემოს დაზიანებას, არ არის საქართველოს ქართული მოსახლეობა განსასახლებელი, ამიტომ ამ თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანესია, გარდა ამისა, მას აქვს ის მახასიათებელი, რომ ზამთრის განმავლობაში არის წყალუხვი, ამიტომ პრაქტიკულად ჩვენ უზრუნველყოფთ რამოდენიმე წლის შემდეგ ელექტროენერგიის დამატებით მიწოდებას ზამთრის პერიოდში, იმ პერიოდში, როდესაც ქვეყანას ელექტროენერგიის დეფიციტი აქვს. So we are very pleased. ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულება გაფორმდა ჰიდროელექტროსადგურ ნესკრას პროექტის განხორციელების პროცესში ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება, რომლის მიხედვით ჩვენ გავუწევთ კონსულტაციას, რათა სწორად მოხდეს პროექტის სტრუქტურის შემუშავება, სახელშეკრულებო და ფინანსური დოკუმენტაციის მომზადება. საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია მზად არის გამოცდილების გაზიარებისთვის. The partnership.